მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო, ტარო რაიდერ ვეითი. ასეთ თემაზე. რა მოგიმზადათ უმაღლესმა ძალებმა? ბედი ცვლილებები, რაც უნდა იცოდეთ სამომავლოდ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. და გაისმება 7 შეკითხვა, 7 პოზიციად იქნება ეს სქემა. Vnachot, apa, am cola persogor hedavs, taro. Ramogim zadat umagles mazalebmam, zeci umazalebmam, ramenetat cola perimainz zemudani marteba, când scomicit. Bedi sulile pe biratuna icodet samo mavlot. Vnachot. Dar cit video spolom de miuret, misminet, și libat cu enicot isadamiani, vizedat rezonir de pe es informația. Ეს ინფორმაცია დაროლად არის პრინციპით მუშაობს, ესეც იცით უკვე. Რომელ ვიდეოსაც ნახავთ, აი ეს იქნება თქვენი. დავიწყოთ. Პირველი. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა. Ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას. მეორე. Წარსულის კუდები. ხო რას ნიშნავს ეს წარსულის კუდები? Რაც წარსულიდან მოდის, ეხლაც გადმოდის აი ამ აწყოში. Მესამე. Თქვენი ფიქრები და ემოციები. Რაზე ფიქრობთ ახლა საინტერესოა, ხო? მეოთხე, სიცოცხლისთვის ბრძოლა. Ნახოთ. Რა არის თქვენი დასახული მიზანი? Აი აქ უნდა გამოშდეს წესით. მეხუთე. დასახული მიზნები. Არა, აი აქ უნდა გამოშდეს დასახული მიზნები. მეექვსე. Რას გიმზადებთ სამყაროს უმაღლესი ძალები? Აი ეს არის ძირითადი თემა, ჩვენი სასაუბრო თემა. Და მეშვიდე რჩევა, რას გირჩევთ ტარო? Აი ეს. Რას გირჩევთ ტარო? დავიწყოთ. Პირველი. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა. Ნახოთ. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა. Თქვენი განცდები ამოვიდა და თქვენი დიდი სურვილი კონკრეტულ სიტუაციასთან. Შეიძლება ეს სიტუაცია კონკრეტულ ადამიანს უკავშირდებოდეს. Უბრალოდ რაღაცა ძალიან გულით გინდათ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Აი მთელი სული და გულით გინდათ. Ქსურთ. Მაგრამ იცით რა არის, რა განერვიულებთ, რომ რაღაცა პროცესებია დაწყებული, რაც არ გიხარიათ. Აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. Არ გიხარიათ, არ მოგწონთ. თითქოს ხედავთ, რომ რაღაც უკან მიდის რაღაცა თქვენი ურთიერთობა, თქვენი შეიძლება ესახებოდეს ურთიერთობას, კიდევ გეუბნებით, შეიძლება ესახებოდეს ურთიერთობას, ან ნუ რაღაცა სიტუაცია, რომელიც შეიქმნა თქვენ ცხოვრებაში. Სურვილი იყო, მაგრამ გამართლება არა. Აი ასე ვთქვათ. Თქვენ სურვილს ეწინააღმდეგება აი ეს მოვლენები, რაც დაუპირისპირდა აი ამ თქვენი სურვილის საწინააღმდეგოდ რაღაცა საპირისპიროდ მოდის. მეორე, წარსულის კუდები. Ნახოთ, აბა წარსულიდან რა მოდის და რა გადმოდის ეხლაც. წარსულის კუდები. Მე მგონი თქვენ გამოჩნდით. თქვენ გამოჩნდით როგორც კვერთხების დედოფალი. Ვნახოთ წარსულის კუდები, რას ხედავს ეს. Წარსულის კუდები, ხო? Აი ეს ჩანს, ესე იგი, სიყვარულში რომ არ გაგიმართლათ აი ესეთი სიტუაცია და ამასთან დაკავშირებით ძალიან დიდი დარდი. Ეს მოხდა თქვენს რაღაცა ახლო წარსულში. Ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული სიყვარულთან, რომანტიკულ ურთიერთობასთან, ან რაღაცა ისეთ სიტუაციასთან, რამაც აი შეიძლება იყოს ემოციურად რაღაც გაგანადგურად. ღმერთმა დაგიფაროთ სრული განადგურებისაგან, მაგრამ ემოციურად ვიძახი. ემოციურად დაგთგუნათ და გაგანერვიულად. Აი სულ რაღაც ახლო წარსულში, რომელიც ეხლაც გადმოდის. ეხლაც მოდის, აი ეხლაც ხდება ეს პროცესი. Ალბათ აი ეს არის პირველი არკანიც, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, რაც გამოჩნდა, ნახეთ. Თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, თქვენი სურვილი და ეწინააღმდეგება ამ თქვენ სურვილს, აი რაღაცა, ეს სიტუაცია, რომელიც მთავრდება ზავით. Და მეორე კი იყო წარსულის კუდები, რომელიც ჩანს აი ასე.
წარსულის კუდები, სულ რაღაც ახლო წარსულის ამბები. Ეს თქვენ ხართ კვერთხების დედოფალი და რაღაცა ისეთი არასასურველი ამბავი რა, რაც გადის აი თითქოს თქვენგან და ეს კიდე ნერვიულობა. Ათიანის ხმლები ტაროში არის ნერვიულობა. Ნერვიულობა სხვათაშორის ძალიან ისეთი ღრმა, ძიმემ ნერვიულობა განცდები. Მესამე, თქვენი ფიქრები და ემოციები, ვნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს ფიქრებს და ემოციებს ახლა. Თქვენს ფიქრებს და ემოციებს. Აქ შანს ესეთი სიტუაცია. Თქვენ უკვე გრძნობთ, რომ ძალიან ისეთი ზედმეტი მოგდით და გინათ, რომ საკუთარი თავი ამოიყვანოთ რაღაც აი ამ თითქოს ამ რაღაცა ჭაობიდან, ამ რაღაცა გამოუვალი სიტუაციიდან, ცდილობთ, იმიტომ რომ აქ ამოვიდა მთვარე, მე-18 არკანი. ეს არის გამოუვალი მდგომარეობა, როცა ადამიანი არის დაბნეული ეიფორიაში, ნუ რაღაცნაირად. Გინდა თქვენ რომ გამოხვიდეთ აი ამ დათრგუნულობიდან, ამ სევდიდან, ამ დეპრესიიდან. Დეპრესიას არ ვორჩევ არავის. Დეპრესიას ვქმნით ისევ ჩვენ თვითონ, ხალხმა. ჩვენ თვითონ ვქმნით დეპრესიას. ეს არის პატივმოყვარეობიდან წარმოქმნილი რაღაცა გრძნობა, როცა ისე ვერ ხდება, როგორც ჩვენ გვინდა. ჩვენ საწინააღმდეგოდ რო ხდება, მერე აქედან ჩდება უკვე დეპრესია. ეს პატივმოყვარეობა სხვა კი არაფერი. Რატო ისე არ არის, როგორც ჩვენ გვინდა. Შემდეგ მეექვსე, არა, მეხუთე. დასახული მიზნები. Ნახოთ აბა თქვენი დასახული მიზნები რა არის. თქვენი დასახული მიზანი, აი აქ უკვე გამოიკვეთა. თქვენი დასახული მიზანი იყო პიროვნება, რომელიც გვერდით დგას ახლა თქვენს გვერდით. თქვენი დასახული მიზანი არის ეს პიროვნება. ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ ამ პიროვნებასთან. აი, ზუსტად ახლა გამოიკვეთა. ნახეთ. თქვენი დასახული მიზანი თქვენს გვერდით დგას ადამიანი. და სხვათაშორის სამყარო გეხმარებათ. აი ამ სიტუაციაში, როცა ადამიანს უჭირს სამყარო ყველაზე ახლოს არის მაშინ. და გაგვირდებათ. Ну, აი ესეთი სტაგნაციური მდგომარეობა, თქვენი აი ესეთი ავანტყოფური მდგომარეობა, სევდასთან დაკავშირებით ვამბობ. Რას გიმზადებთ სამყაროს უმაღლესი ძალები? ნახოთ აბა რას გიმზადებთ? აი ასეთი სიტუაცია, ხო? აი რას გიმზადებთ სამყაროს უმაღლესი ძალები? Სამყაროს უმაღლესი ძალები გაჩვენოთ. სამყაროს უმაღლესი ძალები ბონუსის სახით გიგზავნით აი ასეთ რაღაცა წამახალისებელ ძალიან დიდ საჩუქარს. ეს არის ტუზის მონეტები. ტუზის მონეტები ეს ნიშნავს წარმატებას, დიდ სიხარულს, დიდ ბედნიერებას, ახალი გზა, გამოსავალი სიხარულისკენ. აი როგორც ადამიანს რაღაცა ჯადოსნური გასაღები რო გაუჩნდება და უშვათ და ამ გასაღებს რო მოარგებს კარებს და რო გახსნის ამ კარებს და რაღაც ახალ სამყაროში აღმოჩნდება. რაღაც აი ესეთი გზა შეიძლება გამოჩნდეს მოულოდნელად. ან შეიძლება ეხლაც უკვე იცოდეთ თქვენ ეს გზა. გამოსავალი. აი სამყაროდან გამოსავალი ეს არის. რას გიმზადებთ სამყაროს უმაღლესი ძალები? გიმზადებთ აი ამას, ბედნიერებას და გამოსავალს. როცა თქვენ გონიათ რომ რა წვდიადია და რა სიბნელეა და დედა რა მეშველება და ასე შემდეგ, სამყარო ყველა კარებს არ გვიკეტავს. გვიტოვებს ერთ კარებს, რომელიც არის ჩვენი გამოსავალი და ჩვენი გადამრჩენი. აი სწორედ ეს არის ის ერთი კარები, რომელიც არის ძალიან ძალიან მაგარი წარმატების და ბედნიერების მომტანი თქვენთვის. მე-7 რჩევა ტაროსგან. არა, ერთი წამით. მე-4 გამოგვრჩა და რაღაც ესეთი შეკითხვა, სიცოცხლისთვის ბრძოლა. ხო, სიცოცხლისთვის ბრძოლა. ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი ცდილობს, რომ რაღაცნაირად თავი დააღწიოს აი ამ სიტუაციას, ვნახოთ. სიცოცხლისთვის ბრძოლა, რა თქმა უნდა, აქ ჩანს თქვენი სევდა. ნახეთ, ეს არის ადამიანი, რომელსაც უმართლებს ფინანსურად, ნუ ასე თუ ისე, ბერზე უკეთესად არის. თავისი სამსახური აქვს, თავისი შემოსავალი აქვს, მაგრამ პირად ურთიერთობაში ცოტა გულმოკლულია, სევდიანია, აი რაღაცა ესეთი. თქვენ რა თქმა უნდა გამოდიხართ აი ამ გამოუვალი, ასე ვთქვათ, გამოუვალი სიტუაცია არ არსებობს, მაგრამ
მაინც გამო თქვენთვის გამოუვალი სიტუაცია, იმიტომ რომ ნუ როცა სევდიანი ადამიანი, ის ფიქრობს დაბნეული ახლა რამე შველება, როგორ იქნება ისა ესა. Რა თქმა უნდა, გამოსავალი არის და თქვენ აგრძელებთ ცხოვრებას და კიდევ გეუბნებით სამყარო გიმზადებთ აი ასეთ საჩუქარს. Ძალიან ძალიან სერიოზული საჩუქარია. Ღვთის მადლი მოდის თქვენკენ. მე 7 ეს არის რჩევა. Taroscan rcheva. Rcheva taroscan. Ეს როგორი სიტუაცია იცით? Გირჩევთ თქვენ ტარო, სამყარო გირჩევთ ტაროს საშუალებით, რომ ძალიან ნუიცით სევდაში წასვლა. ძალიან ნუიცით წარსულის მოგონებებში გადასვლა. Გამოდით აი ამ მოგონებებიდან, გამოდით სევდიდან, გამოდით აი ამ რაღაცა დამძღვნელი გრძნობებიდან. Da, იფიქრეთ თქვენს მომავალზე, რომელიც ძალიან ძალიან კარგი და აი ნახეთ ჩანს აქ ადამიანი, რომელსაც აქვს დასახული თავისი მომავალი და ტრიუმფალური სვლა გამარჯვებისკენ. Შეხედეთ. ტრიუმფალური სვლა გამარჯვებისკენ. სხვადასხვა მინდა გითხრათ, რომ ხარში გიდგანან ახლობლები არიან აქ კეთილის თქვენი კეთილის მსურველი ადამიანები. Აგრეთვე 1-2 არის გარეული ისეთი შურიანი ადამიანი რა. Შურიანი ადამიანი, რომელთაც არის სიამოვნება ეს თქვენი გამარჯვება. Და ამიტომ ფრთხილად კი არა და ყურადღებით იყავით, რომ აი ასეთი ადამიანი, ვინც გეგულებათ, ხო, იყავით მის მიმართ ქველმოქმედი, გულკეთილი, რომ დაეშერცხვეთ. ისინი შურიანები არიან და თქვენ რო ასე კარგად მოექცევით მათ შერცხვებად. დაეხმარეთ ფინანსურად და აი რომ არ იყვნენ გესმით, აი შური ჩაუკალით თქვენი სიკეთით, მათ ჩაუკვდებათ ის შური და აღარ იქნებიან ის უარყოფითად თქვენს მიმართ განწყობილი, აღარ შეშურდებათ. იმიტომ როცა თქვენგან რაღაცა სარგებელს ნახავენ, ხო, ისინი დამშვიდდებიან. ხო, ესე იგი რჩევა ასეთია. Რჩევა ასეთია, რომ ამ დათგუნულობიდან არ დაუშვათ უბრალოდ, დათგუნულობა არ დაუშვათ და დეპრესია არ დაუშვათ და იყავით ყოველთვის პოზიტიურ მოწოდებაზე. აი რაღაც ესეთ პოზიტიურ განწყობაზე იყავით. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, მე ეს არაერთხელ მითქვამს და ჩემამდე კიდევ გენიალურმა კინორეჟისორმა ჩარლი ჩაპლინმა თქვა ეს სიტყვები და ასე ვთქვათ, თელმა სოფლიომ აიტაცა ეს უნიკალური სიტყვები, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. Რა თქმა უნდა, ჩვენს ხელთ არის ჩვენი ხვალინდელი დღე და ჩვენ თუ წარსულზე ვიფიქრებ და თუ წარსულში ჩავრჩებით, ხვალინდელ დღეზე ვინ გაიფიქროს? როგორ ფიქრობთ? ვინი ფიქრებს თუ ჩვენ არა? ამიტომ ხვალინდელ დღეზე ისევ ჩვენ თვითონ უნდა ვიფიქროთ. მოკლედ და კონკრეტულად შემოკარგებო. აი აქ ჩანს, ესე იგი, გამოჩნდა თქვენი წარსულის კუდები, ემოციური გარღვევები, დეპრესია, მაგრამ ამ ყველაფრიდან თქვენ გამოდიხართ, აღწევთ თავს და აი შემიძლია აი ასეთი სამი არგანი ამოვიღო თქვენთვის, როგორც სამომავლოდ. ძალიან, ძალიან, აი ძალიან მარგალიტი არგანებია, პირდაპირ მარგალიტივით ძვირფასი, რომ ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ ისე, რომ ჩემი თითები არ გამოჩნდეს. აი რაღაც, აი ესე. აი ესე. დასკრინეთ, შეინახეთ და მობილურებში შეინახეთ ისე, რომ ახლა ყველას არაჩვენოთ, ხო? ეს არის თქვენი, ვინც ახლა მიყურებთ მე. ვინც მიყურებთ. ეს არის თქვენი პროგრამა, რომ თქვენთან ერთად თქვენზე იმუშაოს, თქვენ ცხოვრებასთან მიმართებაში იმუშაოს. აი ესეთი. ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა და ვისაუბრეთ ასე თემაზე: რა მოგიმზადათ უმაღლესმა ძალებმა? ბედის ცვლილებები, რაც უნდა იცოდეთ სამომავლოდ. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ შემოკარგებო. ვინც ახლა იწერთ ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ყველას დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა, ვინც მიყურებთ და ვინც მისმენთ. ჩემო ერთგულო მაყურებლებო და მსმენელებო. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით. დაასვათ ტაროსთან შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს იმ კონკრეტულ შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული თან
დამშვიდებულიც, რა თქმა უნდა. Ასე მუშაობს კარო ჩვენთან მიმართებაში. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.